მე ასევე მინდა გადავა გადავუხადო იმ ორგანიზაციებს, რომლებიც დღეს ჩვენს აქციას შემოუერთდნენ. ეს არის საქართველოს მებრძოლთა კავშირი ერთიანი საქართველოსთვის, ასევე ფონდი ისტორიული მემკვიდრეობა, ბატონი დავიდის სახელის გამომდინარე და სახალხო მოძრაობა ქართულ-რუსული დიალოგისა და თანამშრომლობისათვის. ყველა ეს ორგანიზაციები აქტიანდებიან, მათი წარმომადგენლები და მე ყველას კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ. ესე იგი, როგორც ვთქვით, ფილმის დასრულების შემდეგ თუ ვინმე შეგნება მე კიდევ მოვმართავთ მე მოკლედ რო ვთქვა სიტყვა, ჩვენ დრო გვაქვს ამანაკაში 2 საათამდე მხოლოდ და შემდეგ უკვე გავა ვისაც აშეგიძლიათ ან თქვათ სხვანაირი მოსაზრებით აშე ვერწამოყვალთ მსვლელობაზე, არაფერი საწყენი ამაში არ არის, შეგიძლიათ გაგზავნეთ თქვა ჩვენ საქმეებზე ან კიდევ უმეტეს გავსურდულად ეს არ არის საავადმყოფო. ხოლო ვისაც მიაჩნია რომ აუცილებლად უნდა იყოს სამსვლელობაში და მიიღოს მონაწილეობა, იმას ვთქვობო შეგვიკრიბოთ აი კი მოსახლის წინ და ერთად დავიძრათ ჩვენ მამაძინა ეს მათმატებული უცხო და ალბანელმა ექსტრემისტებმა გაანადგურეს და გადაწყვეს აზრები და იგივე გზადება ჩვენ სოფლიოში იგივე ერაყი იგივე ალბანეთი და იგივე სხვა სახელმწიფოები და იგივე საპირეები საქართველოში და როდესაც ებრძვიან ახლა გარეთ ვინც არიან ეს დანაშაულებრივი რეჟიმის ნარჩენები რომელიც არ დაწყობენ მიტინგს ხო ისინი ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ იმიტომ რომ ახალი ხალხი ვისაც მართლა უნდა ეს მოჩვენე რუსეთთან რუსეთთან კარგი ურთიერთობებია 2008-ში ის ომი რაც იყო სწორედ ის ომმა ის გამოიწვია რომ ჩვენ გადავჭით ამ გარკვეულების ბუდეში შეძლეთ. მოდი წელზე წამოვიდეთ ყველა იმის გმირს ვინც დაიღუპა 2008 წელს. ბატონებო თქვენ გაიშიმდეთ თქვენ ასე წელზე დავალეთ. აი დაკი მასალას გამიშ ჩვენ მეც არაფერ გასაუბრებთ ეკალური მასების მიერ დანატოვან უნივერსიტეტში ეს არის როგორც უნდა აღვიქვას რაც განელებული ფეისბუქზე ჯაბაზები დაგონებული და ატოვენ საუბარს გადარი შეუსრულე შეუსრულე კი კი ყველაფერი გადავიდა მოგეთანა აკინა ვერ დახტი საიდან გავიდა შეუსრულე